მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს გვაქვს ტრენინგის დღე, პარასკევია და ჩვენ ტრადიციულად ვიმუშავებთ პარტნიორებთან, ინვესტორებთანაც, რა თქმა უნდა, იმ საკითხებზე, რაც მათ აინტერესებს. ის ძირითადი თემები, რომელიც საერთოდ ამ ტრენინგებზე მუშავდება ხოლმე, არის ხოლმე ჩვენი პარტნიორების მოთხოვნით, რაც მათ აინტერესებს, იმ კუთხით მუშაობთ. რა თქმა უნდა, დაპატიჟებების თემა ყოველთვის აქტუალურია, მინდა გითხრათ, ყოველთვის აინტერესებთ, მით უმეტეს ახალ პარტნიორებს, როდესაც შემოდიან და იციან, რომ პარტნიორული პროგრამით არის შემოსავალი, მათ უნდათ ხოლმე რომ ასეთ ახალმოსულებს ენთუზიაზმით შემოვიდნენ და აკეთონ საქმე და ძალიან ეჩქარებათ ხოლმე ხანდახან ეს ამ ნაბიჯების გადადგმა, თუმცა საჩქარო არაფერია, ჩვენ კომპანიაში არ არსებობს აქ რაღაც ან შეზღუდვა, ან დამატებით დაძალება და ასეთი რაღაცები, იმიტომ რომ თვითონ ნებაყოფლობით ჩვენი პარტნიორები და ინვესტორები, როდესაც მათ აქვთ სურვილი, როდესაც მათ სიამოვნებთ, როდესაც მათ უხარიათ, მაშინ აკეთებენ ამ ნაბიჯებს. რა არის ეს ნაბიჯები? ეს ნაბიჯები არის, მეგობრებო, ვისაუბროთ იმ თემებზე, რაც ჩვენ მოგწონს, იმაზე, რა კომპანიაშიც, რა ინვესტიციებში ჩვენ ნაბიჯები გადავადგით. ამის შესახებ ადამიანები მუდმივად ლაპარაკობენ, დაწყებული თავისი ოჯახის წევრებიდან, დამთავრებული არ ვიცი, შეიძლება სრულიად უცხო ადამიანსაც კი უთხრან ამის შესახებ, იმიტომ რომ ეს თემა დღეს ძალიან აქტუალურია, ძალიან ბევრს აინტერესებს. აუდიტორია საკმაოდ გაიზარდა, ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია მთელი მსოფლიო მასშტაბით არის ძალიან სერიოზულად გაზრდილი და ინტერესი პარტნიორების და ინვესტორებისაც აქ გაღვივდება ხოლმე, ასე ვთქვათ, როცა ხედავენ, რომ აი ასეთი დიდი დაინტერესება არის. იმ ინფორმაციას, რასაც ჩვენ ვთქვათ საიტებზე ვნახულობთ, ახალ ამბებში, ან სოციალურ ქსელებში ვნახულობთ, ხო? იქ არის გაჟღარებული ვიდეო მასალაშიც და ისედაც, რომ უკვე ტელევიზიებმა დაიწყეს გადაცემების გაკეთება ჩვენ თემასთან დაკავშირებით. მეგობრებო, ყველა სიახლეები და ინოვაციები მთელ მსოფლიოში, ყველა ეტაპზე, ყველა დროებაში იწყება ხოლმე ნელ-ნელა პატარა ნაბიჯებით. აქ შეიძლება ითქვას, რომ Skyway ჯგუფი, თუ არ ჩავთვლით, რომ ეს 2014 წლიდან მიმდინარეობს ამ აქციების გაყიდვა და ამაზე საუბარი და ამის, ასე ვთქვათ, გაჟღერება თუ ტელევიზიებში და თუ ვიდეო მასალაში და ასე შემდეგ, თუ ამას არ ჩავთვლით, 2017 წლიდან, მეგობრებო, როდესაც სერტიფიცირება დაიწყეს ამ ტრანსპორტის ბელორუსიაში, მარინა გორკას ტერიტორიაზე, ამ პოლიგონზე, სადაც აშენებულია უკვე 11 სახეობის სისტემა, ოფიციალურად არის აშენებული, შეუძლია ნებისმიერი ადამიანი ჩავიდეს, როცა არის იქ ჩასვლის დრო და, ასე ვთქვათ, შეთანხმებული დრო და შეეხოს ამას ამ ტრანსპორტს, თვითონ ჩაჯდეს, თვითონ ნახოს, მოკლედ ფიზიკურად იქ არსებობს ეს, ხო, აშენებული და აი ამასთან დაკავშირებით ყველა ინფორმაცია, რასაც ჩვენ ახლა ვგებულობთ, ეს არის ისეთი სიახლეები 2017 წლიდან დღემდე, სულ არის 4 წელი გასული და 4 წელი არის ძალიან მცირედ, რომ მინდა გითხრათ, ასეთი ინოვაციური სატრანსპორტო სისტემებისთვის, ასეთი სიახლეებისთვის, ზოგადად სატრანსპორტო ინდუსტრიაში არის ძალიან მოკლე დრო. რა რეალობა ჩვენ დღეს გვაქვს? რა არის ჩვენი რეალობა? ჩვენი რეალობა არის ის, რაც არსებობს სადემონსტრაციო ცენტრი, სადაც ყველა შეუძლია მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან ჩავიდეს და ნახოს ეს ყველაფერი, კიდევაც ჩაჯდეს, იგრძნოს ამ ტრანსპორტის სიკეთე და სილამაზე და კომფორტი, და მეორე ის, რაც უკვე ნიშნავს, რეალურად განხორციელდა პროექტები, მიზნობრივი პროექტების განხორციელება დაიწყო. ის, რაც არის გაკეთებული მაგალითად არაბეთის ემირატებში სასდელის ეკოტექნოპარკის შენობაზე, ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, სარჯაში, მაგის გარდა უკვე ჩაეშვა ორი ახალი პროექტი იანვრიდან და კიდევ არის ერთი ახალი პროექტი, რომელიც უკვე გამოცხადდა, ხო? ფაქტიურად 4 წლისთვის, რაც სერტიფიცირება გაიარა ჩვენ სატრანსპორტო ინდუსტრიაში ამ ახალმა სისტემებმა, 4 წელი არის ძალიან ცოტა დრო, ზოგადად ასეთი დიდი გლობალური სისტემისათვის, რასაც აშენებს დღეს ანატოლი უნიცკი. ჩვენ ყველანი ვინ ვართ? ჩვენ ყველანი ვართ ინვესტორები, ჩვენ ყველანი ვართ თანამფლობელები
ამ უნიკალური სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიების ჩვენ ასევე ვართ რაღაცა ნაწილი, რა თქმა უნდა 30-40% ინვესტორებიდან ვართ პარტნიორებიც და ეს ნიშნავს, რომ პარტნიორი რაღაც კუთხით იღებს პასუხისმგებლობას, გააკეთოს სერიოზულად მხარდაჭერა ამ კომპანიის და შეუწყოს ხელი სწრაფ განვითარებას ამ პროექტის. სწრაფი განვითარებისთვის რა არის საჭირო, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ კომპანიას და ჩვენს მოგებული დავშეთ ამ სიტუაციაში, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს მისი განვითარება და მალე მოხდეს ჩვენთვის დივიდენტების და ასე ვთქვათ ანაზღაურების აღება, რისთვისაც ადამიანი აკეთებს აი ამ ინვესტიციებს, რა თქმა უნდა, პირადი მოგება უშეფოთ და დაინახოს ადამიანმა და აი ამ ხარდაჭერასთან დაკავშირებით არის შექმნილი სტორისის პარტნიორული პროგრამა, ამასთან დაკავშირებით არის შექმნილი დღევანდელი აი ეს პროგრამა, რაზედაც ჩვენ ვილაპარაკებთ. ეს სწრაფი ნაბიჯები წარმატებისკენ, ასე ქვია, დუპლიკაციის სისტემას ჩვენ სატრენინგო მასალას და ახლა ჩვენ ვილაპარაკებთ სწორედ ამ მასალაზე, რას მოგცემ ჩვენ ეს მასალა, რას გვაძლევს, ძალიან საინტერესოა, ხო? რას გვაძლევს ეს მასალა, მეგობრებო? რა შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენ სასიკეთოდ, რა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და როგორ შეიძლება რომ ჩვენ წარმატებას მივახციოთ სწორედ აი ამ ნაწილში, ხო? ჩვენი კომპანია, მეგობრებო, 2014 წლიდან ვითარდება როგორც ტრადიციული ბიზნესი, ანატოლი ნევსკის ინტელექტუალური საკუთრების აქციების გაყიდვებზე მუშაობს პლატფორმა Skyward Community, როგორც ხედავთ აი აქ სათაურში, ხო? მაგრამ ყველაზე მთავარი და საინტერესო ნაბიჯები ის არის ამ კომპანიაში, რომ პარტნიორული პროგრამა გვთავაზობს შემოსავალს მანამდე, სანამ ავიღებ დივიდენდებს, მანამდე, სანამ გავა ბირჟაზე ეს აქციები და თუკი ჩვენ გვინდა რომ მოლოდინის რეჟიმი შევამციროთ ჩვენთვის და უკვე დღესვე ვიგზოთ ამ კომპანიიდან სიკეთე, შემოსავალი და სარგებელი, ჩვენ შეგვიძლია აი ამ პროგრამით ვიმუშაოთ. ეს მოგიხსენებათ, სამსახურებთან დაკავშირებით არის ძალიან დიდი პრობლემა, ეკონომიკური კრიზისები, ბიზნესებში ძალიან დიდი შეფერხებები, არა ბატონო საქართველოში, არა მთელ სოფლიოში და დღეს ჩვენი კომპანია, კონკრეტულად პლატფორმა Skyward Community, ასე თქვა, ძალიან აქტიურ ფაზაშია, ძალიან მოთხოვნადი გახდა ონლაინ სივრცეშიც და ისედაც, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს პლატფორმა მაქსიმალურად იყო მზად ნებისმიერი სახის მუშაობისათვის და როგორც კი დაიწყო ეს პრობლემები ერთი წლის წინ, თუ წელიწადნახევრის წინ პანდემიის პრობლემები, ფაქტიურად ჩვენ პლატფორმაზე ყველაფერი იყო მზად. ასე რომ ამ კუთხითაც ონლაინ სივრცეში არაფრით არ ჩამორჩა სხვა კომპანიებს, მეცაც გეტყვით, რომ არის ერთ-ერთი პირველი დღეს ამ ბაზარზე, რომ მუშაობს არაჩვეულებრივად და რაში გამოიხატება მისი პირველობა და მისი სიკეთე, იმაში გამოიხატება, რომ ჩვენი პროდუქტი, მეგობრებო, აი ამ ინოვაციური ტრანსპორტის აქციების პაკეტები არის ვირტუალური პროდუქტი, ვირტუალური, ეს არის ტექნოლოგიების აქციები, მას არ ჭირდება ჩატანა და ადგილზე მიტანა, მისი შეძენა და ასე ვთქვათ გამოწერა, შეძენა, არჩევანის გაკეთება, განმადებების გახსნა და არის იქ ბევრი პირობები და პრეზენტაციაზე თქვენ ამას მოისმენთ 4-შაბათს, ან მოისმენთ, ვისაც არ მოგისმენიათ და ამდენად არის მარტივი სამუშაო რეჟიმში. ძალიან მარტივია ეს პროდუქტი მოსახმარად და ძალიან მარტივი არის გამოსაყენებლად, რისთვისაც ჩვენ ვმუშაობთ, ხო? ამიტომაც ჩვენ როდესაც ახლა ვლაპარაკობთ კონკრეტულად, რომ რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ წარმატებას მივახციოთ და თუკი ჩვენ ამ წარმატებაში ვიგულისხმებთ არა მარტო იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია კვალიფიკაცია გავაკეთოთ, სონდა მიიღოთ, განვითარება მიიღოთ და ასე შემდეგ, ბევრი მიმართულებით, ხო? არამედ, არა მარტო ამაში, არამედ იმაშიც, რომ როგორ შეიძლება ადამიანმა თანხა გამოიმუშაოს, მანამ სანამ მას ექნება კომპანიისგან სარგებელი. აქ არის, მეგობრებო, ოფიციალური გადახდის სისტემა, რომელსაც იუნიცკი ეძახის ხელფასს, რასაც ის უხდის ინვესტორებს და ის ამბობს, რომ ეს არის დამსახურებული, აბსოლუტურად დამსახურებული შრომის ანაზღაურება, რომელსაც აკეთებენ ინვესტორები იმისათვის, რომ მხარი დაუჭირონ ამ პროექტს და სწრაფ განვითარებაში შეუწყონ ხელი. აი ესენი არიან ინვესტორები, რომლებიც იღებენ ანაზღაურებას. მათ შორის ვართ ჩვენს პარტნიორები საქართველოს გუნდიდან, ხო? ესე იგი, მეგობრებო, პირველი ნაბიჯი არის
ადამიანებს შევატყობინოთ ამ პროექტის შესახებ, ამ უნიკალური პროექტის, ამ უნიკალური შესაძლებლობების შესახებ. შევატყობინოთ, თუმცა პირველივე ზარზე ან პირველივე შეხვედრაზე ჩვენ ახ პრეზენტაციას არ ვატარებთ. პირველი შეხვედრა ყოველთვის უკავშირდება, პირველი ზარი და კონტაქტი უკავშირდება შეთანხმებას ამ ადამიანთან, როგორ ურჩევნია მას შეხვედრაზე მიიღოს ინფორმაცია პირადად ჩემგან, თუ მიიღოს ინფორმაცია სანამ ჩვენ შევხვდებით ვირტუალურად ვიდეო ფილმების, ვიდეო მასალების ბმულების საშუალებით, სადაც მას შეეძლება რომ თვითონ გაერკვეს ამ მასალაში და ამ სიტუაციაში და მხოლოდ შემდეგ, როდესაც ეს მასალა ნანახი ექნება, მხოლოდ მოხდეს ჩვენი შეხვედრა. ორივე ვარიანტი შეიძლება, აქ პრობლემა არაფერში არ არის. ჩვენი პარტნიორები, რომლებიც მუშაობენ პარტნიორული პროგრამით, ძალიან კარგად ერკვევიან პრეზენტაციებშიც, არიან პროფესიონალები ამ საკითხში და შეგვიძლია იმის და მიხედვით, როგორ დროს დავგეგმავთ, იმის და მიხედვით ჩაატარონ 10-15 წუთიანი პრეზენტაცია, 9-საათიანი პრეზენტაცია, შეგვიძლია ტექნოლოგიებზე ცალკე ვისაუბროთ და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, თითოეულ ჩვენ სტუმარს ავუხსნათ რა იქნება სარგებელი მანამ, სანამ დივიდენდებს მიიღებს ამ აქციებიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანებს არ უყვართ ეს მოლოდინის რეჟიმი დიდხანს, მითუმეტეს როდესაც დღეს ძალიან დიდი საჭიროება არის ფინანსური და ეკონომიური კრიზისის გამო, ხო? მოკლედ, პირველ შეხვედრაზე ჩვენ ამას ყველაფერს ვათანხმებთ. მეორე არის, ნამდვილად არის უკვე ინფორმაციული, ეს გნებავთ იყოს თქვენვე მონაყოლი, პარტნერისგან მონაყოლი, პარტნერისგან ნაჩვენები ყველა სლაიდი და ყველა დოკუმენტი. ასევე შეიძლება შეგიყვანოთ პარტნიორმა პლატფორმაზე, პლატფორმაზე გაჩვენოთ ყველაფერი რეალობაში იქ რა ხდება, ხო? ყველა დეტალი ცალსაკე გავიაროთ. ასევე ვმუშაობთ ჩვენ ვირტუალურად ონლაინ რეჟიმში აბსოლუტურად უცნობ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენს რეკლამას ნახულობენ სოციალურ ქსელებში, შემდეგ ვიკავშირდებიან და ჩვენ მას ვაძლევთ პრეზენტაციას. აქაც არის შეთანხმება, როგორ აწყობს ამ კლიენტს პრეზენტაცია მიიღოს. თეორიულად, ჩემგან მოყოლით, ისე ჩატარებული ვირტუალური მასალით მოკლედ, იმდენი მასალა გვაქვს მეგობრებო, ამასთან დაკავშირებით არჩევანის საშუალება ნამდვილად აქვს ჩვენ სტუმრებს და კლიენტებს, ამდენად ისინი თვითონ ირჩევენ, როგორ ურჩევნიათ და ასეთი სახით ეცნობიან ჩვენს ინფორმაციას. რა თქმა უნდა, ინფორმაციის მიღება და გაცნობა არ ნიშნავს, რომ ჩვენ წინსვლა გავაკეთეთ ამ საკითხში, ამიტომ ამის მერე პირველი ნაბიჯი არის აუცილებლად ის, რომ უნდა ან შევხვდეთ ერთმანეთს, ან უნდა ვილაპარაკოთ ონლაინ სივრცეში და ახაც შეხვედრა არის, რა თქმა უნდა, ნაგულისხმები. და ჩვენთან არის ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევა, სადაც ევროპაში და საზღვარგარეთ წასული ქართველებისთვის გავიკეთებია პრეზენტაციები, ისე რომ საერთოდ არ ჩაგვრთია არ სკაიპი, არ ზუმი, უბრალოდ ტელეფონით გავიკეთებია პრეზენტაცია. და არსებობს ისეთი ნდობის ფაქტორი ქართველებს შორის, სადაც ეს ნდობა ყალიბდება და ერთ დღეში და დღენახევარში შეგვიძლია რომ ადამიანების ინვესტიციებზე დავილაპარაკო და მათ გადაწყვეტილება მივაღებინოთ. მოკლედ, ეს არის ყველაფერი გამოცდილება, მეგობრებო, და მე მინდა გითხრათ, რომ ვინც ხართ ახლები, მიმართეთ გამოცდილ პარტნიორებს, გამოცდილ ადამიანებს, რომლებიც ლიდერთა საბჭოში მუშაობენ და თქვენ ისინი ამ გზაზე დაგაყენებენ და დაგეხმარებიან, ასე ვთქვათ, ხო? პრეზენტაციის შემდეგ აუცილებლად აი ეს შეხვედრა უნდა შედგეს. არ აქვს მნიშვნელობა სად შედგება შეხვედრა, შეხვედრაში იგულისხმება მე და ჩემმა სტუმარმა, გნებავთ ეს იყოს კლიენტი უბრალოდ უცხო, ნაცნობი მნიშვნელობა არ აქვს, უნდა გავიაროთ ეს საკითხები პირად საუბარში და დეტალურად ავუხსნათ მას, თუ რას გვაძლევს ეს ტექნოლოგიები, რას გვაძლევს აქციების შესყიდვა, რას გვაძლევს თანამშრომლობა კომპანიასთან, ხო? რას გვაძლევს ინფორმაციის ცოდნა, უბრალოდ ცოდნა თუნდაც, ხო? რას გვაძლევს, თუ კი თქვენ ოფისეუთი თანამშრომლობთ კომპანიასთან, რას გვაძლევს მაგალითად ურთიერთობა კომპანიის დირექტორ საბჭოსთან, რას გვაძლევს მარკეტინგის შესწავლა. მოკლედ, არის ესეთი დეტალები, რომელიც უბრალოდ უნდა მოისმინონ პარტნიორისაგან, ადამიანებისაგან, ვინც აქ მუშაობენ. არის ისეთი დეტალები და ისეთი წინადადებები, ისეთი შეთავაზებები, რომ ნამდვილად არის საჭირო, რომ ესე იგი ამ ყველაფერში გაერკვიოს ადამიანი. ნამდვილად საჭირო არის, ხო? ასე რომ ასე, აი ეს არის მესამე ნაბიჯი, მეგობრებო, და ჩვენი მეოთხე ნაბიჯი იქნება, ამაზე უნდა, რა თქმა უნდა, შევთანხმდეთ ამ მეოთხე ნაბიჯს, იქნება სუფთა ტექნიკური საკითხები, სადაც ჩვენ ვილაპარაკებთ რეგისტრაციაზე, ვერიფიკაციაზე, თანხების გადარიცხვაზე, პაკეტის არჩევანზე და ასე შემდეგ. აი ეს არის სულ ოთხნაბიჯიანი ჩვენი ურთიერთობა, სადაც ესე იგი, სადაც
ადამიანი ფაქტიურად ჩამოყალიბდება, რა პოზიცია შეიძლება აირჩიოს ჩვენ კომპანიაში, ხო? რას აკეთებს სპონსორი თავის ახალ პარტნიორთან ერთად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა არის მარტივი ნაბიჯები, ამიტომაც ქვია ჩვენს ტრენინგებს მარტივი ნაბიჯები წარმატებისკენ, რომ ნამდვილად მარტივია, სრულიად ახალ უცხო ადამიანს, რომელსაც შეხებაც არ ქონია ასეთი სახის მუშაობასთან, ის ჩვენთან იმდენად გაიზრდება, იმდენად სწრაფად აითვისებს, რომ იმიტომ რომ არის ძალიან მარტივი ეს ნაბიჯები. მაგალითად, ახალ პარტნიორთან ერთად სპონსორი, ასე ვთქვათ, მისი მომწევი გეგმავს შეხვედრას, სადაც აუცილებლად უნდა გაიარონ მისთან დაკავშირებული საკითხები. რატომ? იმიტომ რომ ახალ პარტნიორს ჯერ შეიძლება გარკვეულიც არ აქვს, რა შეიძლება მოუტანოს ამ კომპანიამ, გარდა იმისა, რომ მან გააკეთა ინვესტიცია. აი აქ მიზნებთან დაკავშირებით რატომ უნდა ვისაუბროთ, რომ ადამიანმა, რომელმაც გააკეთა ინვესტიცია, უნდა ვიცოდეთ და საჭიროა და მისთვის კიდევ არის უფრო სარგებლიანი, რომ გითხრას, რა მიზნები აქვს ამ კომპანიასთან დაკავშირებით. რა მიზნები აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ იგი აკეთებს ინვესტიციას. ადამიანმა შეიძლება ინვესტიცია გააკეთოს, მაგრამ რა მიზნით აკეთებს ამას? რა აქვს ჩაფიქრებული? რა პოზიცია აქვს არჩეული? ხო, ამას ხო აქვს მნიშვნელობა, არა? ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი აკეთებს ინვესტიციას, მნიშვნელობა არ აქვს, ეს არის $250, $1000, $100,000, ყველას აქვს თავის მიზანი, ხო? აი ეს მიზანი განაპირობებს მის დანარჩენ ნაბიჯებს, რა მიზანიც მას ექნება დასაწყისში, რასაც ის გადაწყვიტავს, ხო? თუმცა არის ხოლმე ხშირად ასეთი შემთხვევები, რომ გადაწყვიტავს, რომ აირჩიოს პარტნიორული პროგრამა, იმუშაოს, შემოსავლის შეიქმნას, მაგრამ შემდეგ პრიორიტეტები რაღაცა სხვა არის ხოლმე, ხო? ან თავისი სამსახური, ან რაღაცა სხვა ბიზნესი და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ, მთლიანად 100%-ით ვერ შემოდიან ხოლმე კომპანიაში. ხანდახან არის პირიქით, საერთოდ არ ფიქრობენ ამაზე, მაგრამ შემდეგ იწყებენ თანამშრომლობას, ხო? მაგრამ მიზანი მაინც არის გასარკვევი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიან შეიძლება ჰქონდეს სერიოზული მიზანი კომპანიასთან დაკავშირებით, Skyward Community-ზე ალაპარაკი და ჩვენ მას ყურადღება, სათანადო ყურადღება არ გამოვუყოთ, არ სათანადო დრო არ დაუთმოთ, აი ეს კი იქნება ნამდვილად გულდასაწყვეტი და საპატიო ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი მოვიდა არის მზად მუშაობისთვის და მას არ გამოუჩნდა გზამკვლევი, რომელიც ასე ვთქვათ, დააკვალიანებდა და იმ გზაზე დააყენებდა, რომელიც მას აინტერესებს. ამდენად ჩვენ კადრი დასაკარგი ნამდვილად არ აყვავს და აი ეს არის საყურადღებო, ეს პირველი საკითხი, ხო? რამდენადაც განსაზღვრული იქნება მისი მიზანი მუშაობასთან დაკავშირებით, მხოლოდ ამ შემთხვევაში ვიწყებთ უკვე მასთან მუშაობას და ეს პირველი ერთ-ერთი საკითხი არის, რომ მას შევაქმნევინოთ, ან გავაკეთებინოთ, ან ვუბიძგოთ, ასე ვთქვათ, რომ გააკეთოს თავისი ადამიანის რესურსების ბაზა, რომელიც დაეხმარება მას იგივე აი ამ საკითხების ასე ვთქვათ, გადაწყვეტაში. ეს არის ბაზა, რომელსაც ქვია ამ შემთხვევაში აქ წერია, რომ ქვია ამას ნაცნობთა სია. მაგრამ ეს არ ამარტო ნაცნობთა სია არის. ეს არიან ადამიანები ჩვენი საახლობლო, ჩვენი გარემოცვა, ჩვენი მეგობრები, თანამშრომლები, ის ადამიანები, ვისაც ყოველდღე ხვდებით. ესენი არიან ასევე ჩვენი ოჯახის წევრები, ხო? და ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ მათგანთან, ნებისმიერთან შეგვიძლია ვისაუბროთ და შევთავაზოთ ამ პროექტში მონაწილეობა. მაგრამ პირველი არის ხოლმე პრეზენტაცია, რომელსაც ვატარებთ ჩვენ ახლობლებთან, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მოგწონს ეს პროექტი და ამის შესახებ ყველგან საუბრობთ. თუმცა აქვე შემიძლია ვთქვა, რომ ახალ პარტნიორს, რომელსაც პრეზენტაცია არ აქვს, ჯერ კიდე ასე ვთქვათ, არანასწავლი, არამედ თუნდაც დამახსოვრებული როგორ ისაუბროს, ამისთვის არსებობს მასალა, რომელსაც ის იყენებს და ჩვენ ამ მასალას მას ვაძლევთ, რა თქმა უნდა, და ესეთივე მასალა, ზუსტად ეს მასალა არის თითოეული პარტნიორის პლატფორმაზე, სადაც თქვენ ნახავთ პარტნიორულ პროგრამაში ამას. რა თქმა უნდა, ახალ პარტნიორთან ერთად უნდა დაიგეგმოს დრო და აი ამ დროში უნდა ჩავატაროთ სამუშაო, ისეთი ნაბიჯები, რომელიც სწორედაც ამ ადამიანს მოუტანს შედეგს, იმ შედეგს, რასაც ის გეგმავს, ხო? ვასწავლოთ, როგორ დავაპატიჟოთ
ნაცნობი თუ უცნობი მნიშვნელობა კლიენტი როგორ დავპატიჟოთ ჩვენს პრეზენტაციაზე, ეს იქნება ვირტუალურად თუ იქნება ჩვეულებრივ პრეზენტაციაზე და ასევე მოვასმენინოთ პრეზენტაცია, რისი უნარებიც აქვს მის სპონსორს. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანს აქვს სპონსორის იმედი, რომ ნებისმიერ მის ნაცნობთან მისი სპონსორი ჩაატარებს პროფესიონალურად კვალიფიციურ შეხვედრას, სადაც მისი ახლობელი გაერკვევა, რა საკითხებს ეხება ეს პრეზენტაცია და რა სარგებელი შეიძლება ჰქონდეს ამ კომპანიიდან. მოკლედ, პრეზენტაციას რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა კომპანიამ იზრუნა ამაზე, თუ კი ადამიანს არა აქვს ანა მისი დრო, ანა მის შესაძლებლობა, ანა რა აქვს ჯერ უნარი, რომ მან ჩაატაროს ეს პრეზენტაცია, აქ ყველაფერი არის გამზადებული და ნებისმიერ პარტნიორს შეუძლია გამზადებული მასალით ისარგებლოს, ხო? ასევე, რას ნიშნავს აი ეს მეექვსე მუხლი რაც არის, ეს ნიშნავს, რომ ადამიანს სჭირდება ყურადღება, რამდენი ხნის პარტნიორიც არ უნდა იყოს, ყოველთვის რაღაცა ეტაპებზე აქვს ხოლმე შეკითხვები, აქვს ხოლმე რაღაცა შედავებები, აქვს თავისი კითხვები და აი ამ თუნდაც ტექნიკური იყოს ეს, მას ყოველთვის სჭირდება გზამკვლევი, რომ დავაკვალიანოთ რა როგორ უნდა გააკეთოს, ხო? და ამავე დროს კითხვებზე პასუხი ყოველთვის უნდა იყოს აი ამ ურთიერთობაში უნდა იყოს ადამიანი, რომელიც მის კითხვებს უპასუხებს, რომ სადაგზა ის უკეთესად გაერკვეს და мотиваცია უფრო გაუძლიერდეს, ვიდრე შეუცვლდეს, ხო? ამას ყველაფერს ჩვენ პირად დღიურებში რა თქმა უნდა ვაფიქსირებთ და წერთ, აქვე წერთ რა თქმა უნდა ჩვენს ჩვენი პარტნიორის მიზნებს, უახლოეს თუ შორეულ მიზნებს და ასე მივყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ მათთან ერთად მუშაობას. პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა ჩვენს კომპანიაში, რომ უნდა მივეხმაროთ პარტნიორებს გუნდის შექმნასთან დაკავშირებით. აი ეს გუნდი, მეგობრებო, არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, თუ კი ადამიანს უნდა პარტნიორ პროგრამაში მუშაობა, ის უნდა ცდილობდეს, რომ თავის გუნდში შემოიყვანოს ადამიანები, ვისთან ერთადაც ითანამშრომლებს. რატომ? იმიტომ, რომ ბიზნესი მარტო ერთმა ადამიანმა ვაკეთოს, შეიძლება ძალიან კარგი შედეგი მიიღოს, მაგრამ ეს არ იქნება გრძელვადიანი, ეს იქნება მოკლევადიანი. შეიძლება შემოსავალიც ნახოს ერთმა ადამიანმა, შეიძლება 3-4 ადამიანიც ჩართოს ამ საქმეში და მათთან ერთადაც გააკეთოს, მაგრამ თუ პარტნიორი არ ფიქრობს ორგანიზაციის განვითარებას და მუშაობას ამ გუნდთან და ასე შემდეგ, მისი შემოსავლები იქნება ყოველთვის დროებითი. იქნება ცოტა, მერე გაჩერდება, იქნება მერე ისევ გაჩერდება და აი ეს დროებითი შემოსავალი ნიშნავს, რომ მუდმივად უნდა იყოს პროცესში პარტნიორი ჩართული, მუდმივად უნდა იყოს აი ამ რუტინაში, რომ მას ჰქონდეს ეს შემოსავალი და ის იყოს ყოფილი. ამიტომ პროფესიონალურად აშენებული ჩვენი სისტემები, გუნდი, ორგანიზაცია ყოველთვის მოგცემს გრძელვადიან სამსახურებს და გრძელვადიან შემოსავლებს. ამდენად არის ძალიან საინტერესო, როგორ შეიძლება ვიმუშაოთ გუნდთან, რომ ეს ორგანიზაცია იყოს ძლიერი ორგანიზაცია და შემდეგ, ასე ვთქვათ, უახლოეს მომავალში და შემდეგაც მოიტანოს კეთილდღეობა პარტნიორისთვის. აქ ყველაზე მთავარი არის, მეგობრებო, როდესაც პარტნიორი ამას აკეთებს სისტემატურად. შეიძლება ახალმა მოსულმა უცებ ერთ კვირაში, ორ კვირაში რაღაც შედეგი გააკეთოს, ან პირიქით შეიძლება იყოს დიდი ხნის მოსული პარტნიორი და რაღაცა სტაბილურად ცოტ-ცოტა აკეთებს. ნებისმიერ საქმეს, რასაც გადაწყვეტავს ჩვენი პარტნიორი, ეს იქნება ახალი თუ ძველი, არ აქვს მნიშვნელობა, ჭირდება სისტემატურობა. თუ სისტემატურობა რაღაც ეტაპზე ჩერდება, პერიოდია, როდესაც ინერციით მიდის აი ეს შემოსავალი აქვს პარტნიორს, მაგრამ ეს ყოველთვის ჩერდება, თუ კი არ იქნება აქ დამატებული ის რესურსები, რომელიც აუცილებელია, რომ გუნდი გააძლიეროს, ხო? Ну, ამ სისტემატურ მუშაობას რა შედის ამ სისტემატურ მუშაობაში? შედის ის, რომ აუცილებლად უნდა იყოს დროის დაგეგმარება, უნდა იყოს ჩატარებული პირადი შეხვედრები და პირადი პრეზენტაციები, ხო? უნდა იყოს ახალი რეგისტრაციები, ხო? სისტემატურად, თუნდაც ყოველთვიური ახალ-ახალი ადამიანები, ხო? ვისაც ჩვენ დავპატიჟებთ ვებინარებზე, ჩვენს პრეზენტაციებზე, ტრენინგებზე და ასე შემდეგ, რომ მათ გაუჩნდეს სურვილი, мотиваცია, რომ ისინი ამ პროექტში შემოვიდნენ და გახდნენ ჩვენი ინვესტორები, ხო? ხო, ასევე უნდა ცდილობდე ყოველთვის, რომ
გააზარდო შენი ადამიანთა რესურსების ბაზა და ეს ადამიანები სისტემატურად მოიყვანო ვებინარებზე, რომ ისინი იყვნენ სახელმწიფოში ინფორმირებულები იყვნენ და სიახლეებს ისმენდნენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ასევე უნდა იმუშაოთ სისტემატურად ადამიანებთან, რომლებსაც უნდათ რომ თავიანთი სტრუქტურები შექმნან. აი მაგალითად გუნდში არის რამდენიმე ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ შექმნას თავისი სტრუქტურა და სწორედ ამ ადამიანებთან არის საჭირო აი ეს მუშაობა, რომ მათ ჰქონდეთ ხარდაჭერა, რომ ისინი გრძნობდნენ თქვენ ხარდაჭერას, გრძნობდნენ, რომ გაქვთ სურვილი მასთან მუშაობის, რომ მათ არ დაკარგონ ენთუზიაზმი და უფრო გაუღვივდეთ სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის, ხო? და ასე რომ სასწავლო სისტემაში ადამიანების შემოყვანა, მათი ჩართვა და მათი მოტივირება, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ ხვალეს ეს ისინი უფრო მეტი სტიმულით იმუშავებენ, ეს აუცილებელი პირობა არ მუშაობაში და საერთოდ ნებისმიერ სამსახურში ასეთი პირობა, იმიტომ რომ თუ ადამიანი მითუმეტეს, როდესაც ეს არის ბიზნესი და მას არ აქვს მოჭრილი ხელფასი დანიშნული, რომლის სტიმულისთვისაც ყოველდღე შეიძლება სამსახურში მოვიდეს და გააკეთოს რაღაცა, რა თქმა უნდა ძალიან მოკლე დროში სტიმულს კარგავენ, იმიტომ რომ მათ თვითონ უნდა შექმნან ეს შემოსავალი. ეს არის გამომუშავებაზე მყოფი სისტემა. თუ კი ეს გამომუშავება ადამიანს არ აქვს და ეს ხანგრძლივად გრძელდება, ძალიან რთული არის, რომ ამ სისტემაში დარჩეს ესეთი პარტნიორი და თანამშრომელი, ხო? ამიტომ ძალიან საყურადღებოა კონკრეტულად აი ეს მომენტი. დიახ, შემდეგ ძალიან საინტერესოა კიდევ რა, რომ როდესაც ახალი პარტნიორი მოდის და მას ჩვენთან ერთად ვარკვევთ, რას ნიშნავს იყო კვალიფიციური პარტნიორი კომპანიაში. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს ესეთი აღიარების სისტემები და არა მარტო, იმიტომ რომ კვალიფიკაცია ჩვენს კომპანიაში ასევე მეტყოლებს შემოსავლების ზრდაზე. რა თქმა უნდა, ეს ყველგან ასე არის და ახაც ასე არის. პირდაპირ პროპორციულია კვალიფიკაციების ამაღლება შემოსავლების გაზრდასთან. ასე რომ ეს აუცილებელია, რომ მათ აუხსნათ, რას ნიშნავს ლიდერის კვალიფიკაცია, რას ნიშნავს მასტერის კვალიფიკაცია, რას ნიშნავს ექსპერტის კვალიფიკაცია და აი ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხები არ გამოგვჭირდეს, იმიტომ რომ ადამიანებს აინტერესებთ მათი ზრდის პროცესიც. როგორ შეიძლება გაიზარდოს, როგორ შეიძლება კვალიფიციური გახდეს და ძალიან საინტერესოა ხოლმე აი ამ ნაბიჯების გადადგმა, როდესაც სპონსორი ეხმარება. ასეთი ადამიანების რიცხვი თუ კი თქვენს გუნდში იქნება არა ერთი და ორი, არამედ მეტი რაოდენობი, თუნდაც 30%, 40%, თუ ნახევარი იქნება საუკეთესოა, ის ადამიანები, ვინც ზრუნავენ თავიანთ კვალიფიკაციაზე, ესენი არიან საყრდენი ლიდერები, რომელთან ერთად დიდი შედეგები შეგიძლიათ დაგეგმოთ და დიდი მიზნები მათთან ერთად, ხო? მაგრამ იმისათვის, რომ ადამიანებს გაუჩნდეთ სურვილი, აუცილებელია, რომ გავარკვიოთ, რას გვაძლევს პარტნიორული პროგრამა. ეს არის უმნიშვნელოვანესი და პარტნიორულ პროგრამაში გარკვევა და ჩატარება ამასთან დაკავშირებით სპეციალური ტრენინგების აუცილებელი პირობაა. მე ვაკვირდები სხვადასხვა ამ ბოლო ხანებში, რომ საერთოდ ბოლო ხანებში ჩვენს ახალ პარტნიორებთან საერთოდ არ გვაქვს ჩატარებული მარკეტინგის გეგმა, ანაზღაურების გეგმა როგორია, რა მოაქვს ამანაზღაურების გეგმას, ხო, და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ შემდეგი ტრენინგები შეგვიძლია ჩავატაროთ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ასე შეგვიძლია გავაკეთოთ და შემდეგ ტრენინგს დავუთმოთ თავიდან ბოლომდე აი ამ პარტნიორულ პროგრამას. რო დეტალებში გავარკვიოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი პარტნიორები, ხო? კი ბატონო, ეს რაც შეეხება კვალიფიკაციებს, ასევე აქვე მინდა ვისაუბრო, ორი-ორი წუთი დავუთმო საკითხებს, როგორ შეიძლება პარტნიორმა მართოს თავისი დღის რეჟიმი და ერთკვირიანი და ერთთვიანი რეჟიმი თავის მუშაობის. ეს ისეთი რაღაცაა, რომელსაც ადამიანი გამოიყენებს თავის პირად ცხოვრებაშიც, მაგრამ თუ ბიზნესის გაკეთებას უკავშირებს, ასე ვთქვათ, თავის ყოველდღიურობას, ძალიან კარგი იქნება, რომ აი ეს გეგმა გავაკეთოთ. ეს არის ცხრილი, რომელშიც უნდა შევიტანოთ ჩვენი დღის რეჟიმი საათობრივი და ეს საათობრივი დღის რეჟიმი, რომელი საათიდანაც იწყება იქიდან, აი ეს არის დღეების დასახელება, ეს არის საათობრივი
გრაფიკი და თითოეულ საათზე ჩვენ რას ვაკეთებთ. გასაგებია, რომ ადამიანის თავის ცხოვრებაში სხვა კიდე სხვა საკითხებია გარდა ბიზნეს საკითხებისა და გარდა Skyward Community-სა და გარდა ინვესტიციების, ამიტომ ამ გრაფიკში ისწერს თავის დღის რეჟიმს. 8 საათზე, 9 საათზე, 10 საათზე და ასე შემდეგ. და ისეთ აი ამ ცხრილიდან, როდესაც მე შეადგენ და შეავსებთ ამას, დაინახავს ადამიანი, რომ აქ ძალიან ბევრი თეთრი უჯრა დარჩება. ეს ნიშნავს, რომ განსაზღვრული დროც კი, როდესაც დაგეგმილი არის რაიმე საკითხები, რაც დღის განმავლობაში, ერთი დღის განმავლობაში შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მოსაგვარებელი, თუ ბევრი აქვს მოსაგვარებელი, შეიძლება მთელი კვირის განმავლობაში მოგოროს და შემდეგი დანარჩენი დღეები იყოს აბსოლუტურად თავისუფალი აი ამ კუთხით, რომ თქვენ დაინახავთ აი ამ გრაფიკში, რომ ძალიან ბევრი გაქვთ თავისუფალი დრო. თუ ამ თავისუფალ გრაფებში თქვენ შეიყვანთ თუნდაც სატელეფონო ზარს, თუნდაც შეხვედრას, თუნდაც დააჯდეთ კომპიუტერთან და უბრალოდ თქვენ სანაცნობოს მისწეროთ და გაუგზავნოთ მასალები, დაინტერესოთ აი ამ მასალებით ადამიანები, ხო? მინიმუმ ამ ჩატარებულ სამუშაოს მოყვება აუცილებლად შედეგი. და ეს ჩატარებული სამუშაო იქნება, იცით როგორი? აქ არ არის ლაპარაკი, რომ ყველა გრაფაში შეიძლება იყოს თქვენი ბიზნესი და პარტნიორული პროგრამა, არა. პირიქით შეავსეთ ის, რაც აუცილებელია და ნახავთ რამდენი თავისუფალი გრაფა დარჩება და ეს თავისუფალი გრაფები შეგიძლიათ გამოიყენოთ სწორედ ასეთი მუშაობისთვის, მრავალფეროვანი მუშაობისთვის. ზოგი იქნება ვირტუალურ სამყაროში სამუშაო, ზოგი იქნება პირადი ზარი, ზოგი იქნება გასვლითი შეხვედრა და ეხლა უკვე არის გახსნილი ყველგან სივრცეები და შეგიძლიათ გახვიდეთ და იქ იმუშაოთ. და ძალიან საინტერესოა სხვა შორს ასეთი მუშაობა, როდესაც თქვენს ნასოთ და ახლობას სამე ყავაზე დაპატიჟებთ და შეავსოთ აი ეს თქვენი თეთრი თავისუფალი უჯრები ასეთი ლამაზი შეხვედრებით, სადაც თქვენ ილაპარაკებთ ულამაზეს პროექტზე. ძალიან საინტერესო პროექტზე ილაპარაკებთ და ყველა საინტერესებთ ეს ისეთი თემა არის. ეს არ არის მომაბეზრებელი თემა. ეს არ არის ისეთი თემა, რომელიც ყველასგან ესმის თქვენს ნაცნობებს. ეს არის აბსოლუტურად ახალი ინოვაციური თემა, რომლის შესახებაც იმდენი კითხვა ექნება თქვენ სანაც ნობს ვერ წარმოიდგენთ. ამიტომ აი თქვენ რომ მიხვდეთ, რომ ეს ნამდვილად ასე არის, აი ეს გამოცდილება უნდა მიიღოთ, გააკეთოთ, ხო? ამიტომ დაიწყეთ ასეთი მუშაობა, თუნდაც 1 2 5 10 ადამიანამდე შეგიძლიათ ჩამოწეროთ და გააკეთოთ მასთან ზარები და მიხვდებით რამდენად არიან დაინტერესებული ადამიანები აი ესეთი თემებით. ასეთი თემებით, იმიტომ რომ ასეთი თემები ბევრი არ არის, ხშირად აღშერდება და ძალიან საინტერესოა მთელი თავისი შინაარსით. გარდა იმისა, რომ ის არის სიახლე, გარდა იმისა, რომ ის არის სატრანსპორტო ინდუსტრიაში აბსოლუტურად ახალი მიმართულება, ხო? გარდა ამისა, რომ არის საცობები და ყველას ეს ადარდებს, აი გარდა ყველაფრისა არის ულამაზესი თემა, ძალიან საინტერესო. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ დღეს საქართველოში მაცხოვრებელ ადამიანებს და არა მარტო საქართველოში მაცხოვრებელ ზოგადად ქართველებს აქვთ ამ სიტყვას გამოვიყენებ უდიდესი შანსი გახდნენ თანამონაწილეები ამ ტექნოლოგიებისა, რომლის საშუალებაც ნამდვილად მე პირადად ვიტყვი, რომ საუკუნე შეიძლება ისე გავიდა ასეთი შეთავაზება, ასეთი სერიოზული შეთავაზება, სადაც შენ შეგიძლია შენი წილობრივი მონაწილეობა მიიღო ასეთ უნიკალურ სატრანსპორტო ტექნოლოგიებში, ნამდვილად არ ყოფილა. და არ ვიცი პროცენტს ვერ დავასახელებ, მაგრამ უდიდესი პროცენტია საქართველოში, ვისაც ამის საშუალება არ აქვს. საშუალება და წინადადება და შეთავაზება არასოდეს არ ქონია. ასე რომ ასე საინტერესოა ეს ინდადებები, აუცილებლად არის საყურადღებო, მიაღწიეთ ამას ყურადღება და იგივე პარტნიორული პროგრამაც, რომელსაც მაგალითად კომპანია გვთავაზობს, ნამდვილად არის საყურადღებო, მინდა გითხრათ. აქ ეხლა ჩვენ შეხვედრებთან დაკავშირებით მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ნამდვილად ეს არის კომპანია, რომელიც არის უკვე ბრენდირებული, არის დიდი კორპორაცია, აქვს უზარმაზარი ოფისი, დიდი ოფისი 12 სართულიანი ქალაქ მინსკის ცენტრში, ხო, ბელორუსიაში. ასევე აქვს ანატოლი უნიცკის წარმომადგენლობა და ოფისი და მშენებლობა და ობიექტი, ყველაფერი აქვს სარჟაში, არაბეთის ემირატებში. და აი ეს ყველაფერი, რაც არსებობს რეალობაში, ხო, ეს არის ისეთი კომპანიისთვის ისეთი დიდი იმიჯი, რომ უფლებაც არა აქვს პარტნიორს
ამ კომპანიასთან დაკავშირებით, თუნდაც ელემენტარულად შეხვედრაზე ისეთი სახით გამოცხადდეს, რომ ის არ შეესაბამებოდეს კომპანიის იმიჯს. ეს არის მეგობრებო, როგორც ახლა ჩვენი ტრენინგები, ეს პარტნიორული პროგრამა, ეს ყველაფერი რაც არის შედგენილი იმისათვის, რომ ჩვენ ონლაინ ვებინარებს ვატარებთ, ეს ყველაფერი არის გაწერილი კომპანიის მიერ, პროგრამები არის შედგენილი კომპანიის მიერ და ეს ყველაფერი მას მეტყველებს, რომ ბრენდი, რომელსაც ჰქვია Skyward Community და ანტოლინსკის ჯგუფი, ამ ყველაფერზე მხოლოდ იმიჯით შეიძლება რომ ისაუბრო. ამდენად არა მარტო გარეგნული იმიჯზე ალაპარაკი, არამედ მომზადების ხარისხზეც, როგორ მოამზადებთ ჩვენ ჩვენს პარტნიორებს, ხო? ნამდვილად არის საჭირო რომ მოვამზადოთ და უბრალოდ ისე გამოვიდეს ადამიანი და ამაზე ისაუბროს, როდესაც მას ცოდნა რა ამის უფლებას, რა თქმა უნდა კომპანია არავის არ მისცემს, თუნდაც ეს იყოს შეხვედრა დაგეგმილი თქვენს ნაცნობთან და მეგობართან. არა აქვს მნიშვნელობა თუ ამისთვის მზად არ ხართ, კიდევ ვიმეორებ, არის მასალა, შეგიძლიათ მასალა გამოიყენოთ და ყველაზე მთავარი, რაც საუკეთესოა ჩვენთან, ცოცხალი შეხვედრები ადამიანებთან, პროფესიონელებთან, ვისაც ხელეწიფება და ვისაც აქ ამის შესაძლებლობა და ცოდნა, რომ თქვენს მეგობარს გაესაუბროს. ასეთი ადამიანები საქართველოში არიან, ეს არის ჩვენ ლიდერთა საბჭო, მიმართეთ მათ და მათი დახმარებით ჩაატარებთ ძალიან ლამაზ შეხვედრებს. მით უმეტეს ახლა არის სეზონი, შეგიძლიათ თქვენი მეგობრები დაპატიჟოთ სადმე ლამაზ ადგილას და ოფიციალურად შეგიძლიათ დაპატიჟოთ აი ესეთ შეხვედრაზე და რა თქმა უნდა ჩაატაროთ ეს შეხვედრა თქვენი პარტნიორების დახმარებით, ხო? ახლა რაც შეეხება მეგობრებო ჩვენ შეხვედრებს ზოგადად, მე ვფიქრობ, რომ იმდენად ასე ვთქვათ, სტაბილურად მივდივართ ამ ონლაინ რეჟიმში მუშაობაზე, რომ უკვე ესეც შეიძლება რუტინად გვექცეს ხვალაზე და ალბათ უკვე არის კიდევაც, ამიტომ საჭიროა სიახლების შემოტანა და საქართველოში ჯერ არ არის რიცხვები გაწერილი, მაგრამ გეგმავთ ჩავატაროთ საქართველოში ტურნე და არის რეგიონები, სადაც ყავს ბევრი პარტნიორები და ამ პარტნიორებისათვის ჩვენ გვინდა ჩავატაროთ მათივე რეგიონებში ეს შეხვედრები. ეს შეხვედრები ეხება არამარტო პრეზენტაციებს, არამარტო ინფორმაციას უბრალოდ გადაცემას, არამედ მუშაობა პარტნიორებთან, როგორ შეიძლება მათ გამოიყენონ ეს პლატფორმა, როგორ უნდა გააკეთონ თავიანთი სერტიფიკატების გამოწერა, ადგილზე სამუშაო საათებს დავგეგმავთ, სადაც ჩავალთ, რომ ეს ადამიანები ჩვენთან მოვიდნენ და მარტო რო დაждებიან კომპიუტერთან და ასე თუ ისე ცოტა სიზარმაცეც გვიწყობს ხელს და ის რომ დაბნეულები არიან და მარტო ამას ვერ აკეთებენ, ასე ვთქვათ, სამუშაო ფორმატში გუნდი იმუშავებს რიგრიგობით სხვადასხვა რეგიონებში, ხო? კონკრეტულად რეგიონში მუშაობა არის დაკავშირებული იმ პიროვნებებთან, ვინც ამ რეგიონებში ცხოვრობენ, იმ ადამიანებს თუ კი აქვთ სურვილი და მათი თხოვნით ჩვენ იმ რეგიონებში ჩავალთ. ეს შეიძლება იყოს ერთი დღე, შეიძლება იყოს ორი დღე, მაგრამ დილიდან საღამომდე იქნება ნაყოფიერი სამუშაო საათები, სადაც ჩვენ ყველა საკითხზე, რაც მათ აინტერესებს, დაწყებული სერტიფიკატის გამოძახებიდან, დამთავრებული რეგისტრაციით, ასევე სატრენინგო მასალით და ესეთი სრულფასოვან სამუშაო სემინარებს ჩავატარებთ მეგობრებო. გარდა პრეზენტაციისა იქნება ესეთი სემინარები. მთავარი არის, რომ თქვენ რეგიონებში, ვინც არიან ჩვენი პარტნიორები, კონდეთ სურვილი, რომ ითანამშრომლონ ამ კუთხით, გააქტიურდნენ თავიანთ რეგიონებში, რა თქმა უნდა სტუმრები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ეს არის მთავარი მიზანი ჩვენი მუშაობის და მით უმეტეს ამ ტურნესი, რომ ეხლა არის ზაფხული და რომ საზოგადოება პანდემიის და ამ შეზღუდვების მერე რომ გამოვიდა გარეთ, ამ ადამიანებს მიცეთ უფრო მეტად საინტერესო ცხოვრება ჩვენი კომპანიის სახელით, რა თქმა უნდა, ხო? და ეხლა დავიწყებთ ალბათ ივნისის შუა რიცხვების მერე, უფრო 20 რიცხვის მერე დავიწყებ, დავგეგმავთ ამას და რა თქმა უნდა ამას გამოვაქვეყნებთ. და ამისათვის მინდა რომ გქონდეს ყველას მზაობა რომ ამ შეხვედრებში მოემზადონ. სხვადასხვა რეგიონებში იქნება, ხა წინას არ დავასახელებ, შეიძლება იყოს ისეთი რეგიონები, სადაც ბევრი პარტნიორი არ არის, მაგრამ იყოს ერთი და ორი და სწორედ მათ ჭირდებოდეთ ხელშეწყობა და სტიმულის მიცემა, ხო? ასე რომ ასე. აი ესეთი საინტერესოა. ამის გარდა დღეს კომპანია ითხოვს პასუხს, გამოგზავნილიც იყო ჩვენს ჯგუფებში
პასუხს ითხოვს, თუ რამდენი იქნება დაინტერესებული, ვინ იქნება დაინტერესებული, რომ წავიდეს ეკო ფესტივალზე, რომელსაც გეგმავს კომპანია და რომელი ქვეყანა უფრო არის საინტერესო ჩვენი მონაწილეებისათვის, ჩვენი ინვესტორებისათვის. ეს იქნება ბელორუსია თუ ეს იქნება არაბეთი. Мне, რა თქმა უნდა, ჩემი აზრი მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ თითოეულ ადამიანს შეუძლია აი ამ ფორმაში შეიყვანოს თავისი ხსახელი და გვარი აღვეთქვება, უბრალოდ თავისი სურვილი ჩაწეროს, სად უფრო ურჩევნია, რომ მოხდეს, იქ უნდა შემოდგომაზე ჩატარდება ეს ეგო ფესტივალი, ეს უკვე გადაწყვეტილია, რა პერიოდში, რა რიცხვში და სად ამას დაადგენს კომპანია და რა თქმა უნდა გამოგიგზავნიან და ჩვენ შეგვიძლია სერიოზულად მოვემზადოთ აი ამ ვიზიტისთვის, ასე ვთქვათ, ეს იქნება ეკოფესტივალი თუ ეს იქნება ფორუმი, თუ რაც დაერქმევა, ასე ვთქვათ, აი ამ ღონისძიებას. საერთოდ მინდა აქვე ვთქვა, რომ ასეთი ღონისძიებები არის ძალიან, ასე ვთქვათ, მასტიმულირებელი მომუშავე პარტნიორებისათვის. ძალიან დიდი ნაბიჯები იდგმება ხოლმე ასეთი ღონისძიების საშუალებით, მეგობრებო, და ასევე იზრდება ინვესტიციებიც, იმიტომ რომ იქ ძალიან კარგად ჩანს მასშტაბები აი ამ სამუშაოსი, რასაც ჩვენი ხვატარებთ ხოლმე. როცა მივდივართ, მასშტაბი ნიშნავს, რომ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვლენ წარმომადგენლები, დელეგაციები, სტუმრები, პარტნიორები, ინვესტორები და ეს ყველა ადამიანი, როდესაც ერთდროულად ერთი და იგივე ადგილას იყრის თავს, ეს ძალიან, ასე ვთქვათ, გავლენას ახდენს ნებისმიერ კლიენტზე, ნებისმიერ სტუმარზე. და თუ კი ჩვენ შევქმნით, ასე ვთქვათ, აი ამ სივრცეს, სადაც გამოჩნდება რა მასშტაბებში მუშაობს კომპანია, ნებისმიერი ჩვენი სტუმარი დაინტერესდება ამით, იმიტომ რომ დაინახავს, რომ აქ არ არის ერთი და ორი ადამიანი და რომ არის აქ სხვადასხვა კატეგორიის კლიენტი, რომ არის სხვადასხვა კატეგორიის ინვესტორი და სხვადასხვა ფინანსური კუთხით ვიძახი, სხვადასხვა სიდიდის ინვესტორი. იმიტომ რომ დღეს კომპანიას შეიძლება პირდაპირ თქვა, მილიონერი ინვესტორები ყავს. ეს გამომდინარეობს იქიდანაც, რამდენი მილიონი აქცია აქვთ მათ ნაყიდი და ეს არ არის ცოტა, ხო? ამიტომ ადამიანი, რომელიც შეიძლება ხვალ მოდიოდეს და აკეთებდეს ინვესტიციას თუნდაც $1000 ან $500 თუ $2000 თუ $5000, მან უნდა იცოდეს, რომ კომპანიას ყავს ინვესტორები, რომლებიც არიან მილიონობით აქციების მფლობელები. რატომ არის ეს საჭირო? იმიტომ რომ ეს არის მისთვის როგორც მყარი, ასე ვთქვათ, გარანტია. როცა ადამიანები მილიონობით აქციას ყიდულობენ, მას შეუძლია დღეს 5000 და 10000 აქცია თავისუფლად იყიდოს, ეგ ერთი მყარი გარანტია. და მეორე, შეიძლება გაჩნდეს ასეთი კითხვა ახალ პარტნიორთან, რომ მე თუ მილიონობით აქციის მფლობელი არა ვარ, რას წარმოადგენს ჩემი ეს, ასე ვთქვათ, პატარა პაკეტი, რომელსაც მე ავიღებ? რა თქმა უნდა, ყველა ინვესტორი არის ერთი და იგივე დონეზე. შეიძლება ვამბობთ ხოლმე, რომ ევროპაში, საქართველოში ყველგან ერთი და იგივე ფასი იყიდება ეს აქციები, ყველას აქვს ერთი და იგივე სტატუსი, არავითარ შემთხვევაში არ განსხვავდებიან არც პატარა პაკეტის შემოსულები, თქვათ, დიდი ინვესტიციით შემოსული პარტნიორებისაგან, მაგრამ ეს არის უკვე თქვენი არჩევანი, რას აირჩევთ, როგორ აირჩევთ, რა დროს აირჩევთ და ჯერ კიდევ სანამ არის დრო, ახლა არის მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილი, ხო? მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილია, რომ უკვე მე-15 ეტაპი დარჩება და არავინ არ იცის წინასწარ რას მოემსახურება მე-15 ეტაპი. შეიძლება იგივე გაყიდვები, იგივე ინვესტიციები, იგივე პატარა პაკეტების შეძენის საშუალება საერთოდ აღარ იყოს, მეგობრებო. ამიტომ დღეს რაც გვეთავაზება, მე-18 ივნისამდე, რაც რასაც ჩვენ პლატფორმაზე ხედავთ გაორმაგებულ პაკეტებს, თქვენ უნდა ისარგებლოთ ახლა აი ამ მომენტით, იმიტომ რომ ყველაზე ნაკლები დრო, ლოდინის რეჟიმი ყველაზე ნაკლები დარჩებათ იმ ადამიანებს, ვინც დღეს შემოდიან. ყველაზე ნაკლები ლოდინი მოგიწევთ, ვინც დღეს შემოდიხართ, ხო? გადაეცით ესე თქვენს ნაცნობებს და კლიენტებს. და გასაგებია, რომ აქციების რაოდენობა შეიძლება მილიონობით არ არის ამ პაკეტებში, მაგრამ სამაგიეროდ მოგებული არის დღევანდელი შემოსული ადამიანი აი ამ დროში. ჯერ ერთი, რომ დროშია მოგებული და მეორე ის, რომ მას შეუძლია ჯერ კიდევ იქ ერთი წელი თუ ორ წელზე ალაპარაკი, ხო, ჯერ კიდევ კონდეს ისეთი გამომუშავება და ისეთი ბონუსები, რომელიც საკმაოდ დიდ სტიმულს მოხდება, სანამ გექნება სარგებელი დივიდენდებით კომპანიისგან, ხო? დიახ, ბატონო, ესე იგი, მომუშავე პარტნიორისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რა არის კიდევ აი ამ ჩვენი თემიდან, ხო? აქ არის ასეთი საინტერესო
ხო, მნიშვნელოვანი რა არის, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ სტუმრებთან, სტუმართან, კლიენტთან საუბრობთ, ხო, აუცილებლად უნდა ქონდეს ჩვენ შესწავლილი არგუმენტები, რა არგუმენტებით უნდა ველაპარაკოთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ყველა სჭირდება არგუმენტი, ყველა სჭირდება გარანტია. რა დროსაც არ უნდა მოვიდეს ინვესტორი, ეს შეიძლება იყოს სუბოლო დღეებშიც კი მე-15 ეტაპის, იგივე კითხვის დასვას მეგობრებო, რასაც სვავდნენ 2014 წელშიც, 2016 წელშიც და ჩვენც რომ მოვედით 2017 წელშიც რა კითხვის დავსვით. თითქმის ყველა ეტაპზე ერთდეგივე კითხვები ისმება. იმიტომ რომ ესე არის, ამ თემას, ამ თემის გარშემო სულ ერთდეგივე კითხვები ტრიალებს და ეს არის პიროვნებაზე დამოკიდებული. ის ადამიანი რომ მოდის, მისთვის ეს თემა იწყება დღეს. ამდენად მასაც აქვს იგივე შეკითხვები, ხო? და აი ამ შეკითხვებში, რა თქმა უნდა, პარტნიორი უნდა იყოს უზად და არავითა შემთხვევაში მან არ მაგასეს პასუხი, რომ მე ჯერ ახლა მოვედი და მე თვითონ არაფერი არ ვიცი, ხო? არიცით, უნდა გაერკვიოთ. თუ არა და აკეთებთ შეთანხმებას შეხვედრაზე, სადაც თქვენ მოგეხმარებათ ჩვენი გუნდის ლიდერთა საბჭოს წევრები და ამ საკითხებში სერიოზულად გაგარკვევენ მეგობრებო. აი ასე. დღევანდელი ჩვენი ტრენინგი ემსახურებოდა იმას, რომ ზოგადად აგვეხსნა პარტნიორებისთვის რა ქმედებები შეიძლება გააკეთო, რომ აი ამ ასეთ წარმატებას მიაღწიო ზოგადად, მაგრამ მეორე უკვე დაკონკრეტებული თემები, ჩვენ მქონდა პლატფორმასთან დაკავშირებული თემა და მე ვფიქრობ, რომ შემდეგ პარასკევს, მეგობრებო, ჩვენ გავივლით პარტნიორულ პროგრამაში, რაც ყველაზე საინტერესოა, მარკეტინგი, შემოსავლები, კვალიფიკაციები, როგორ შეიძლება ჩვენ გქონდეს აი ამ კუთხით, აი ამაში წარმატება, აი ამ ნაწილში, რასაც რაც შეეხება შემოსავალს, რაც შეეხება ჩვენს კვალიფიკაციას და მინდა დაგემშვიდობოთ ახლა დღეს აი ასეთი სახით და გთხოვოთ, რომ შემდეგ პარასკევს ის ადამიანები, ვისაც აინტერესებს შემოსავალი ჩვენს კომპანიაში, აი სარგებელი, ამასთან დაკავშირებით შევიკრიბებით ისევ აქ ამ პლატფორმაზე, ამ ვებინარების პლატფორმაზე და ვისაუბრებთ ამ თემებთან დაკავშირებით. წინასწარ შეგიძლიათ მომწეროთ პირადში თქვენი შეკითხვები, რა არის უფრო საინტერესო თქვენთვის, რომ ამ კუთხით ვილაპარაკოთ, ამ კუთხით ვიმუშაოთ, ვივარჯიშოთ და ასე შემდეგ, ხო? დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დღევანდელი საღამო რომ იყავით ჩემთან და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ.